თავი მერვე, უთხრა უფალმა მოსეს, ელაპარაკე აარონს და უთხარი, ლამპრებს რომ აანთებ, სასანთლის წინ შვიდი ლამპარი ანათებდეს. ასე გააკეთა აარონმა, ისე აანთო ლამპრები, რომ სინათლე სასანთლის წინ ანათებდა, როგორც უბრძანა უფალმა მოსეს. ასეთი ნაკეთობის იყო სასანთლე, ნაჭედი ოქროსი იყო, ღეროდან ყვავილებამდე ნაჭედი იყო. ისეთი გააკეთა სასანთლე, როგორც უჩვენა უფალმა მოსეს, ისე გააკეთა იგი. უთხრა უფალმა მოსეს, გამოიყვანე ლევიანები ისრაელის ძეთაგან და გაწმიდე ისინი. ასე მოიქეცი, რომ გაწმიდო ისინი. აბკურე მათ გამწმენდი წყალი, გაიპარსონ მთელი ტანი, გაირეცხონ სამოსელი და განიწმიდებია. აიყვანონ ნორჩი მოზვერი და პურეული წვენი, ზეთში აზელილი გამტკიცული ფქვილი და მეორე ნორჩი მოზვერი ცოდვის შესაწირად. მიიყვანე ლევიანები საკრებულო კარვის წინ და შეკრიბე ისრაელის ძეთა მთელი თემი. წარადგინე ლევიანები უფლის წინაშე და ხელები დაასხან ლევიანებს ისრაელის შვილებმა. წარადგენ საარონი ლევიანებს შესარხევ შესაწირად ისრაელის ძეთაგან უფლის წინაშე, რათა შეასრულონ მათ უფლის მსახურება. დაასხამენ ხელებს ლევიანები მოზვრებს თავზე და შესწირე ერთი ცოდვის მსხვერპლად, ხოლო მეორე სრულად დასაწველად უფლისთვის ლევიანთა გამოსასყიდად. დააყენე ლევიანები აარონის წინაშე და მისი ძეების წინაშე და წარადგინე ისინი შესარხევ შესაწირად უფლისთვის. გამოყავი ლევიანები ისრაელის შვილებიდან და ჩემი საკუთრება იქნებიან ისინი. ამის შემდეგ შევლენ ლევიანის სამსახურებლად საკრებულო კარავში, განწმიდე ისინი და წარადგინე შესარყევ შესაწირად, რადგან ისრაელის შვილებიდან მომეცა ისინი, ყოველი საშოს გამღების, ისრაელის შვილთა ყოველი პირმშოს ნაცვლად ავიყვანე ისინი ჩემთვის, რადგან ჩემია ისრაელის შვილთა ყოველი პირმშო, ადამიანიდან პირუტყვამდე, იმ დღეს, როცა განუმირე ყოველი პირმშო ეგვიპტის ქვეყანაში, ჩემთვის გამონყავი ისინი და ავიყვანე ლევიანები ყოველი პირმშოს ნაცვლად ისრაელის ძეთაგან. მივეცი ლევიანები აარონსა და მის ძეებს ისრაელის ძეთაგან, რათა შეასრულონ მსახურება ისრაელიანთათვის საკრებულო კარავში და შესწირონ მათთვის გამოსასყიდი, რათა არ იყოს ისრაელიანთა შორის მომცვრელი სენი, როცა კი მიეკარებიან საწმიდარს. ასე გააკეთეს მოსემ, აარონმა და ისრაელიანთა მთელმა თემმა ლევიანთათვის. ყოველივე როგორც უბრძანა უფალმა მოსეს ლევიანთა შესახებ, ისე გააკეთეს მათთვის ისრაელიანებმა. განიწმიდნენ ლევიანები, გაირეცხეს სამოსელი და წარადგინა ისინი აარონმა უფლის წინაშე, როგორც ძვირფასი შესაწირი და შესწირა გამოსასყიდი აარონმა, რათა განეწმიდა ისინი. ამის შემდეგ შევიდნენ ლევიანები თავისი მსახურების შესასრულებლად საკრებულო კარავში, აარონისა და მისი ძეების წინაშე, როგორც უბრძანა უფალმა მოსეს ლევიანთა შესახებ, ისე მოიქცნენ. უთხრა უფალმა მოსეს, ესაა კანონი ლევიანთათვის. 25 წლიდან მოყოლებული და უფროსი უნდა შეუდგეს საკრებულო კარავში სამსახურს, მაგრამ 40 წლის ასაკიდან უნდა შეწყვიტოს სამსახური და აღარ იმსახუროს. მხოლოდ მიეხმარონ თავიანთ ძმებს საკრებულო კარვის სიწმიდეების დაცვაში, ოღონდ სამსახურს ნუ გასწევენ. ასეთი მოვალეობა დაუდგინე ლევიანებს.